ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ქუთაისში ვიმყოფებით. გვყავს სტუმრად თურქეთელი ქართველი ბატონი ორჰან ბერიძე. ძალიან კარგი ადამიანი და მისი სურვილი იყო, რომ პატივი მიეგო იმ ადამიანისთვის, რომელიც მათ ძალიან კარგად დაამახსოვრა თავი და ეს გახლავთ ბატონი თემურ ძიძიგური, ეს გახლავთ ქალბატონი მანანა ბანძელაძე, უძვირფასესი ადამიანი ჩვენი ქალაქისთვის და ბატონ ორჰანს მადლობას მოვახსენებთ იმისთვის, რომ მისი სახელის უკვდავსაყოფად აი ამ ვიდეოს გვაწერინებს და ის მობრძანდა მის საფლავზე. ყველას მოგესალმებით. მე როცა საქართველოში მოვდივარ, მეგობრების საფლავებთან ვცდილობ რომ წავიდე. ქალბატონი მანანა უძვირფასესი ის იყო, მეგობარი იყო ჩვენი, თურქეთში იყო ჩამობრძანებული, ღონისძიება გავაკეთეთ ერთად. აი ვართ ახლა მის მეგობრებთან ერთად ქალბატონი დარაჯანი, ქალბატონი როზა, ქალბატონი ნათელია და ქალბატონი ნათია ჯიმშილიშვილი. მე რამდენიმე დღეა ქუთაისში აკაკეცერეთის უნივერსიტეტში თურქულ ქართულ ურთიერთობებში სიმპოზიუმში ვიმყოფები. ხო და ჩემ თვალებით ვეზებდი ქალბატონი მანანას, რა თქმა უნდა ვიცოდი გარდაცვლილი იყო, მაგრამ ვერ მოვიდოდა, მაგრამ თვალი ეზებს კიდევაც. ხო და დღეს მეგობრებს ვთხოვე წამიმიყვანეს საფლავზე, მანანას საფლავზე. ძალიან კმაყოფილი ვარ, მადლობას ვუხდი მეგობრებს. წეღა მიყავით თემურ ძიძიგურის საფლავზე, იქასაც მოთხარი აუხსენი. ღმერთმა ნათელში ამყოფოს მანანას სული, ღმერთმა აცხონოს მანანას ახლობლებს, უსურვებთ მოთმინებას, ვითანაგზნობ, როგორ გითხრათ ჩემი ქართულით. ჩვენ მეგობრი შეიძლება ახლა მანანა გვიყურებს ჩვენს. და თუ გიყურებთ, თუ ხედავს, როგორ გითხრათ, როგორი თქვიან, რელიგიურად იქნება, სხვა წესებით იქნება, უფრო კარგი წესი რომელია, კარგი ღმერთის ბრძანება რომელია, იმ სიყვარულით თქვათ ახლა მივასალმებით და ღმერთმა ასხონოს. მანანა ბატონი ორჰანი თურქეთიდან ჩამოვიდა, მე ვიცი როგორ აფასებდი შენ ბატონ ორჰან, მისი დაძაბული გრაფიკის მიუხედავად მაინც მოახერხა შენ საფლავზე მოსვლა. ნათელი შენ სულს მადლობა ბატონ ორჰანს და მართლაც ეს მაგალითი ახალგაზრდებისთვის ამ უკვდავი მეგობრობის და წარსულის პატივისცემით და როგორ უნდა ვცეთ მეგობრობას და ურთიერთპატივი მანანა, ვიცი რომ შენ გესმის, ვიცი რომ შენ აფასებ ბატონ ორჰანს. მადლობა ბატონ ორჰან. ქალბატონა როზა. ეს ამ ორ ერთ შორის ურთიერთობის და მეგობრობის კიდე ერთი მაგალითი და დასტურია. თურქეთის ქართველობას წარმოადგენს ჩვენი ბატონი ორჰანი, ჩვენი მეგობარი, რომელიც გოსტოლა ჩემო მანანა. და ღმერთმა ქნას რომ მისი სურვილები ასრულებული იყოს, რომ ასე საფლავებზე სიარულით კი არა, ჩვენი მოდგმა ორივე ქვეყანაში, როგორც ბატონი ორჰანი ამბობს, მას ორი სამშობლო აქვს, თურქეთი და საქართველო. აი ესეთ ტკივილს ერთნაირად შევხვედროდეთ, როგორც ჩვენ ვგლოვობთ ახლა ამ დიდი გულის ტკივილით. შენ ამ მდგომარეობაში, ჩემო საყვარელო ბატონა, ასეთი ურთიერთობები გაგრძელებული იყოს და ამ ურთიერთობებში ამ ქვეყნების ურთიერთობაც დაალაგებული იყოს და ამ მიმართულებას, რა თქმა უნდა, ჩვენი ფესვები გაამაგრებს. ბატონი ორჰანი სწორედ ამას წარმოადგენს დღეს შენს საფლავზე. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო, დიდი მადლობა იმ დიდი სიყვარულისთვის, რომელიც შენ დანერგე და შენს საფლავზე მოსვლის აუცილებლობაში დააგონე ჩვენს მეგობარს, რომ დღეს აქ მოსულიყო. ეს დიდი ქალობისა და დიდი სიყვარულის შედეგია. ღმერთმა შენი სული საუკუნო სასუფეველში დაამკვიდროს და ჩვენ შევძლებოდეს შენს მეგობრებს შენთან ერთად ყოველთვის აღნიშნა იმ მდგომარეობისა, რა მდგომარეობაში ჩვენც ვიქნებით და ჩვენი ქვეყანა შენთან ერთად, შენს ოჯახთან ერთად და შენს სულის უკრავებასთან ერთად შემოსაყვარებ. ქალბატონი ნათელა. მანანა აი მოვედი შენთან პირველად ავარ და ვერ მომახერხე და ბატონი ორჰანი რო არ ჩამოსულიყო, ალბათ მოდის მომახერხებდი, არც ვიცი, იმიტომ რომ ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა მქონდა და
ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ. 1992 წელს დაიწყო ჩვენი მეგობრობა. 92 წელს. როცა ის მოვიდა ჩვენთან ინსტიტუტში. ხო. და მე რაც მანანასთან ყოველთვის სიკეთე მახსოვს, ძალიან კარგი ესეთი მხიარული გოგო და ძალიან საინტერესო მოსაუბრეთი იყო. და ამიტომ რომ აი დღეს ბატონი ორხანის აქ მოსვლა, ალბათ ამანაც განაპირობა, რომ დაამახსოვრა ბატონ ორხანს თავისი კარგი კეთილი განწყობით და კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ორხან, რომ აი თქვენ აი გრძნობების ადამიანი ნაკლებად, რომ ნაკლებად შეხვდებით დღეს კაცო. ნამდვილად. თურქეთიდან ჩამოსული კი არა, აგერა ნამდვილად. მართლაც იშვიათი შემთხვევა. ხას გაცოცხლოთ და მერთმა საუკუნეებს მიგაღწევით და იშვიათი ქართველობა. ამას ქვია სულიერი სიყვარული ხორცი გასაკეთებს და ამას სული აკეთებს და მერთმა შენი სულის გაანადგურებს ჩვენ რამდენიხანს ყველას გამარჯვებათ. დღეს ვიმყოფები ქალაქ ქუთაისში ბატონ თემურ ზიზიგურის საფლავზე. მე როცა ქუთაისში მოვდიოდი ღონისძიებებზე, პროგრამებზე, ბატონ თემურმა თავისი მოდიოდა და რაღაცა უყურავდა სიმღერების თავისი კომპოზიტორები, რაღაცეები. რამდენიმე ვიდეო, მისი ვიდეო ჩვენი YouTube არხში სდევს, ქართული YouTube არხში სდევს, დავდოვეთ სასწაულად. ძალიან ვუყვარდი მას, მეც მიყვარდა. ძალიან პატივცემ ბატონ თემურს, მის მოლებულს. ასევე მე ისეთი ის მაქვს, რომ როცა საქართველოში მოვდივარ საფლავებზე, მინდა მოსვლა, შეძლებს დაგვარად ვესტები, ჩვენ მარტო როცა სოციალური ვიქნებით, იმიტომ ხომ არ მეგობრობ. ანუ შეიძლება ხედავს ჩვენ თემურმა რომ აქავართ და შეიძლება გაუხარდა. ხომ არ ვიცით რა ხდება. შეიძლება ხვალ ჩვენს რომ მოვხდებით ვიღაცები ჩვენ საფლავზეც მოვა. ასევე ბატონ თემური და ვიცნობ ქუთაისში და არა მარტო ქუთაისში, საქართველოში და ვისაც არ ვიცნობ, ღმერთმა ყველანი ნათელში ამყოფოს, ღმერთმა აცხონოს და ახლობლებსაც ვუსურვებთ მოთმინეებას, ვიზიარებთ მათი მწუხარებას. მადლობა. თქვი ორი სიტყვა. დღეს ვიმყოფებით ბატონ თემურის საფლავზე და ეს ბატონი ორხანის დამსახურება, იმიტომ რომ საოცარი ადამიანია ზოგადად ბატონი ორხანი, რომ აი ჩამოვიდა და აი მხედველობიდან არ გამორჩა ეს ძალიან დიდი ეს ამას ქვია მეგობრობა და ამას ქვია სიკეთე, ზუსტად ამას ქვია. აი წეხან კიდეც აღნიშნა, რომ შეიძლება ის თუნდაც ყურებს ახლა და მართლაც შესაძლებელია და მე მადლობას ვუხმობ ბატონ ორხანს, რომ აი ჩვენც კი მოგვიყვანა, აი მისმა ამ სიკეთემ ჩვენც მოგვიყვანა აქ და შეიძლება მე დღესა და ცხოველ ვერ ამოვსულიყავი, თუმცა კიდევ ვდივართ ხოლმე, მაგრამ აი თქვენ რომ ისე არ წადით საქართველოსთან, რომ ეს არ მოინახულეთ და თქვენი რაღაც თბილი სიტყვა არ დატოვეთ აი ამ საფლავზე. იგრძნობ, აუცილებლად იგრძნობ და ბატონი თემური მე ვიცი ამას და ის მართლაც რამდენი ჩამოსულა ბატონი ორხანი ქუთაისში ნაზარიაშვილში განსაკუთრებით იქ ღონისძიებებზე თავისი სიტყვა უთქვამს და მადლობა ბატონი ორხან, რომ დღეს ჩვენ აქ ვართ. თქვენი სიკეთის გამო.